ჩვენს ხელისუფლებას კი ხმა დაკარგვია, რაც ქონდა სულ უცხოეთში მეგობრების მოკრება დარწმუნებას. მინდა ბოდიში მოგიხატოთ მის დაკარგვის გამო ტურკუშა. ფელიდრე გავატარებ ტელეფონთან და ყველა მიმართულებით რეკვაში. ვერაფერი ვერ შეაჩერებს ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი გარეთიანების პროცესს. Мы будем делать все, чтобы не допустить стремление Украины и Грузии в НАТО. Рад შეხება ვიაჩესლავ კოვალენკოს, მან დახლებით 1 საათის წინ დატოვა საგარეო საქმეთა სამინისტრო, მას კიდევ ერთი საპროტესტო ნოტა გადაეცა რიგით მეოთხე უკვე ამ თვის განმავლობაში. ვიაჩესლავ კოვალენკო აცხადებს, რომ ის ეცდება გაერკვეს